ელექტროლიტურ დისოციაციაზე ვსაუბრობთ. ეს არის ლექცია, რომელიც შედის ქიმიის კურსის შემადგენლობაში და ეს კურსი კი თავის მხრივ განკუთვნილია იმ ბაკალავრებისთვის, რომლებმაც თავის სპეციალობად ბიოლოგია აირჩიეს. ოდნავ შევეხები ისტორიას, სანამ უშუალოდ თეორიაზე ვისაუბრებდეთ. მე-16 საუკუნემდე შეხედულებები ელექტრონის შესახებ იყო კვლავ ძველი საბერძნეთის და რომის დონეზე დარჩენილი. თუმცა შემდეგ უკვე მრავალი ექსპერიმენტი ჩატარდა და ამ ექსპერიმენტების საფუძველზე ელექტრობასთან დაკავშირებით დაიწყო ახალი აღმოჩენების კერა, რაც თავისთავად იწვევდა დიდ სენსაციებს. ჰილბერტი, რომელიც გახლდათ დედოფალ ელიზაბეთ პირველის ექიმი, ის 1454-1603 წლებში მოღვაწეობდა, მას უწოდებდნენ მაგნეტიზმის მამასაც და ის ამბობდა, რომ დედამიწა წარმოადგენდა დიდ მაგნიტს, ხოლო ისეთ მინერალებს, როგორიც იყო ქარვა, ალმასი, ოპალი, ელექტრობის მინერალებს უწოდებდა, ხოლო თვითონ მოვლენის გამომწვევ მიზეს უწოდებდა ელექტრობას, რაც ბერძნულად ნიშნავს, ესე იგი ბერძნული და შეიძლება ითარგმნოს როგორც ქარვა. შემდეგი წარმომადგენელი ეს გახლავთ ჰერიკე, 1605-1682 წელს მოღვაწეობდა ის და მან შექმნა პირველი ელექტრული მანქანა, თქვენ ხედავთ მას თქვენს ეკრანებზე, აი მანქანის ილუსტრაციას. რა ხდებოდა? ეხლა ამ მანქანას ჰქონდა მოძრავი გოგირდის ბურთი. აი ეს ბურთი, რომელზედაც ხელით ხახუნის შედეგად ხდებოდა მისი დაელექტროება და ის იწვევდა სუსტ ნათებას. ნათება ღამით უფრო შესამჩნევი ხდებოდა და ჰელბერტისა და ჰერიკეს ექსპერიმენტებში ელექტრიზაცია ხახუნის შედეგად იყო მხოლოდ ამხოლოდ გამოწვეული. გალვანი საუბრობდა ცხოველურ ელექტრობაზე. გალვანი 1727-1798 წლებში მოღვაწეობდა და ის ამბობდა, რომ ეს ცხოველური ელექტრობის მოვლენა აქტიურდებოდა კუნთებში, ნერვებსა და სხვა ცოცხალ ქსოვილებში. უკვე შემდეგ ვოლტა 1745-1827 წლებში გაიმეორა გალვანისც და დაადგინა, რომ კუნთები და სხვა ბიოლოგიური ქსოვილები წარმოადგენდნენ ელექტრობის მხოლოდ გამტარს და არა დენის წყაროს. ელექტრობა აღიძვრებოდა სხვადასხვა მეტალის მართულის ან ფირფიტის კონტაქტის შედეგად. და თავისი ექსპერიმენტების საფუძველზე ვოლტამ შექმნა ხელსაწყო, რომელიც თუთიის და სპილენძის ფირფიტებისგან შედგებოდა. ფირფიტებს შორის მან მოათავსა მჟავაში დასველებული მაუდის ქსოვილი და შეაერთა მავთულით და ამ ხელსაწყოს ეწოდა ვოლტას სვეტი. ეს იყო პირველი გალვანური ელემენტის მცდელობა, ანუ მოწყობილობა, რომელშიც ქიმიური ენერგია გარდაიქმნებოდა ელექტრულ ენერგიად და თქვენს ეკრანებზე ხედავთ სხვადასხვა თვალსაჩინოებას, რომელიც გამოხატავს სწორედ ამ ხელსაწყოს, ანუ ვოლტას სვეტს. მხატვარ ბერტინის მიერ შესრულებული ტილოს თვალსაჩინოება მინდა შემოგთავაზოთ, სადაც არის ძალიან საინტერესო მომენტი ასახული ნაპოლეონ ბონაპარტის წინ. სწორედ აი ამ ცდის დემონსტრაციას ახდენენ და ის იყო სრულად განცვიფრებული ამ მოვლენით. ანუ რა ხდებოდა? მას ჩაუტარეს ეს დემონსტრირება ცდის, სადაც ცხოველების ორგანოებზე, კიდურებზე, თავზე ვოლტას სვეტის მიზნებისას ხდებოდა მათი აი ამ ცხოველების გაცოცხლება. გაცოცხლება, რა თქმა უნდა, გადატანით მნიშვნელობით, ანუ ეს კუნთი იწყებდა კანკალზე, ისეთი შთაბეჭდილება იქნებოდა, რომ თითქოს ისწოცხლდებოდა. ვოლტას სვეტი იყო პირველი ქიმიური დენის წყარო. და რა ხდებოდა? აი ამ დროს ნივთიერებების ქიმიური ურთიერთქმედების შედეგად წარმოიქმნებოდა ელექტრული დენი. და ვოლტას სვეტის დახმარებით დევი თავისუფალი სახით გამოყო ძალიან მრავალი მეტალი. 1768-1829 წლებში მოღვაწეობდა იგი, როგორც არის ნატრიუმი, კალიუმი, კალციუმი. მოშმოდით სხვადასხვა ტერმინები შევაჯეროთ. ქიმიური პროცესები, რომლებიც ელექტრული დენის წარმოქმნით ან ელექტრული დენის მოქმედებით მიმდინარეობენ, ელექტროქიმიური ეწოდება. ელექტროდი ბერძნულად ნიშნავს ელექტრო, დენი ოდოს გზა, ანუ დენის გზა. დენის გამტარი მასალები,
ეს შეიძლება იყოს მყარი მეტალი, ფირფიტა, ფხვნილი, მონოკრისტალი, მავთული, თხევადი მეტალები, როგორც არის ვერცხლისწყალი და მისი შენადნობები, მეტალთა ნალღობები, არამეტალები, როგორც არის ნახშირი და გრაფიტი, ნახევარგამტარები. ელექტროლიტი ბერძნულად ნიშნავს გახსნილი, ანუ სისტემა, რომელშიც დენის გამტარი ნივთიერება მოთავსებულია ხსნარში ან ნალღობში. ელექტროლიზი ბერძნულად ლიზის ნიშნავს დაშლა, ანუ დენით დაშლა. იონი ბერძნულად მოძრავი, მოხეტიალე, ეს არის ქიმიურად აქტიური ნაწილაკები, რომლებიც რეაქციაში შედიან ატომებთან, მოლეკულებთან ან ერთმანეთთან. კათოდი ბერძნულად შესვლა, ქვემოდან დაბრუნება. დენის წყაროს უარყოფითი პოლუსი გახლავთ. და კათიონი ბერძნულად, ანუ ქვევით მიმავალი, ეს შეიძლება იყოს დადებითი იონები, რომლებიც მიემართებიან კათოდისკენ. და კათოდზე კათიონები აღდგებიან, ანუ მიემართებიან კათოდისკენ. ანოდი ბერძნულად ნიშნავს ზევით მოძრაობა, ანუ დენის წყაროს დადებითი პოლუსი. ანიონი ბერძნულად ზევით მიმავალი, შეიძლება იყოს უარყოფითი იონები, რომლებიც მიემართებიან ანოდისკენ. ანოდზე ანიონები იჟანგება.